Sagam Shido Bisak Madlotrum Gurup, Tesa Halkasis Matrisa. Tasaskishi Mokle, Dreondeli, Gadasemis Teme Bisagas Tom Rebishesar. Rustavelis Theatridan, Ozurgetis Theatralur Muedanam, the Cartolios and Bisakziam, the Otrit Kitadre, Ozurgetis Mosaklevas, Robicos Turua Shokta. She said that Tauis of Lebas, the Matrisa Shiregisori Robicos Turua. Pralde Bibi Amurchel Tamoski Dwashi, Tamashi Erdkarshim, Raval Millionian Jari may be Cartulots Nebas, Alla Forchette, Bihuino, Swari, the Sachukrebi, National Lurimos Rovis, part of Jerebisatis. Vina Rovis Canons, Matrisashi Amurchel Taligis, Aromagnili Koga Hydra. Tauis Otavidan, Matrisis Pirolis Tomari Robicos Turua. Salam și dobiți, abatul în rubicot, Didi Maluba, mă buzăm nebistuiți, Didi Hania, Sakartul și Opel Hardar, în tasuiței, Zalian Male, Midi Hard. Gerard, da, gata, cu Enida Brune, bizdro. Gerard. Dragi și tăți. Israel, cu Elas. Ata rubico, și ze sau bari da iți cred că ne-ar trebui pentru urmă să cartul și să zugă doi băși și ze da trevandel trebuie să cuie găge te dăns cade barom își vari și și își se vede și și tocmai am jucat și își vede ot președintele din dat scrie im cadă să muli dăm scrie poliție bit dăm tare buli cu vela și și ujunos gugepși cari Chris cari Chris este cu niște trebuie și aici salam după mare vă am rândul nimeni tuzgan melo băși exunul vaiz Kishai Sala, Mitorum, Moscoși, Ajos, da, și mai social, nahejsk, Andrebi, da, și se mihtiro, goni ragața, sasike tot mi disakme, și și titkos, daudzliet, da, asta varia, și se ko, arăci o lebrebi, halkiro, mi-aș mai megona, arari, sakatoloși. Sahebi, ahalgazdebis, și sahebi romelic, șekuzuli arian sahlepsi, am uiden, da, bedni rebi, pnem tviton, da, ce în Zagreb. Echla, am uciti dves, ozurgeci. Care e? Arici de drome, ce au idut, da, mi vedit parkși, zadat, ici de ce mi asakis halhi. Nu, ce întâlni cu mocea dragă. Pata, în zura, bine. Zura, azi mai parașvili. Da, ragați, vi la paracet. Da, e ca ce de văd la paracet, mă vreau să ne văd gurul meu, ce înseamnă care gata ți-a politica, da. Da, de tme gurul meu, da. Amitom, mimicus, am cargat. Vihau, e da, hlă. Da, gând scopa, au, tai tu ai nici ce pasăvit. Raspic, Ruben, ozurgeci. Raze i sau upre. Ar am să vedem cu ce rază pe crobi de rogur are ian. Ce da mici, asta te cazu gadoiba. Nu, i-a dat mie ani, i-a dat ce s-a obrit, i-a dat ce s-a obrit. Nu, este ne, este. Iđiden rogur se hlașe, ele bășe hide, ne bismi parc și de da nahov i rad sa sched, da. La paracops, politica ze, da, șed smi ort tebi, da. Este ti gansa cu trebuli situația, ar copila. Da, golivir, sapir, mă rozurgeti, stali, mego na șampanul, iată, ce da, are o șemeșindă. Da, am scobat, da, simpatiu, rico. Agram, are o arci, are o israț, ce e liba, armicoar, soța, sađarotu, da, gamovi, de vistan, virața asta, da, vila para, ca o altvis, uherhudar, zdoptaus. E o aiset sau bari, parkis. Pensionare, pe tana, să-mi spun. Mego brul. Da. Da, e ca un ahut, ce dumne ce era mohte baic. Homer a pierdut politica și chartos. Este tic itua gacita de vest pe niozul pe ce stumul obi șemde, cartul lui Sinebastan Garcovul, asociație pe șemde. A, da, da. Mai ți ce mi spui pe glebi politica sa nahlo. E stau și stau. Jobiero, vico, stau și fali bocalache. Anu, Robi Costurua, zveri hilot partidul SIA și zveri hilot parlamentul și gamuri scurte. E hoi să este ce te-a văzut? Ara. Am gurnea, e ciandro, uasuit, da, am tau zoben. Erti, Mhauda, Begobari, italieni, corespondente, snobili, oriera de la Seras. Zani, sunt cargi jurnaliste. Da, mi-sunt zmaciamo, vidam, Moscoși. Da, copila, parlamentul este ceuri, am denumit lis. Am denumit moțuri. Da.
Da, ai ძალიან მომეწონა მაშინ პარლამენტის წევრობა, იმიტომ რომ ძალიან დიდი გოტები რჩებათ მერეც. Ესე იგი დიდი პენსია. ჩვენთანაც ესეა. ჩვენ იქნებ დაფიქრდეთ მაინც ესე რომ. Ну, მე მგონია რომ თუ ახალი პარლამენტი იქნება, ეს გოტები ცოტა უნდა შემცირდეს. Ნამეტანი იყო, რაც მომიყვა, უფასო კინოები, თეატრში შეიძლება ბილეთი იყიდო. Urigot, anu, se spectacle, zurobenis, taka, e bule, da, zahat, bevila, mi ceau mitval. Im se sa nici un om, italierma, da. Ara, mi-e vera pe ce m-am hibla, pe mi-e vera pe mai. Ara, mi-e arts, mi-e arts, stilo, pam și mi-e arts, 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 უეცარი მოსახვევი გააკეთოს ეს უეცარი. Ну, ეს ნიშნავს, რომ გული მაშინ სკლეროზი დაავადდა და ალცჰაიმერი რაც უფრო ვარესია. Საყვარესია რაც გვარში მყავდა პოლიტიკოსები. Ოდესღაც ხონდა დადგეს მომენტი, როცა ნორმალური კალსი იტყვის, რომ მე მივიდავიყო თავისუფალი ყოველგვარი საზოგადოებრივი მოღვაწეობისაგან. Თეატრში სპექტაკლების დადგმა არ არის საზოგადოებრივი მოღვაწეობა. Კი, არის, ახლა შემიშალა მივხვდი რომ ამას აღნიშნავდით და უკან მიიღებს ჩემს სიტყვებს და აი ეს ჩემი მოღვაწეობა თეატრში ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე იქ ვიდგე ტრიბუნაზე და რაღაცები ვილაპარაკო. Მე რა სწავარია, მე ხო ვიყავი დეპუტატი. Საბჭოთა კავშირის დეპუტატი და ძირითადად მეძინა და ერთხელ გამომიძახეს სადღაც და მითხეს რომ ასე ჩახართო რომ გძინავთო და ან სათვალები გაეკეთო შავი ან კოსტიუმი ჩაიცით სხვაო. Ну, რა გითხრათ. მართალი ხართ ერთში რომ თუ შენ არა ვინ გააკეთებს ამ საქმეს. Ეს საქმე ახლა იქნება ისეთივე როგორც ასენიზატორს აქვს ალბათ. Უნდა განიწმინდოს ეს ავგიეს საჯინებები, იმიტომ რომ სავსეა არც მინდა თქვარიცი. Და ეს არ იქნება უბრალო სამუშაო. Და ამიტომ ახლა პარლამენტში თუ მართლა თავისუფალი არჩევნები იქნება და გაართულებენ ამჟამინდელი თავრობის წევრები ამ არჩევნებს, მაშინ იქ უნდა აღმოჩნდეს ძალიან წესიერი და პატიოსანი ხალხი, რომელიც ამას გააკეთებენ ალალმართალად, როგორც ეყადრება ქართველ კაცს. დღეს ორი დღეა თბილისში საქართველოში ხართ, რამეთაც მე ვიცი. Როგორ ჩანს, ვთქვათ, მოსკოვიდან, მოდი ესე ვთქვათ, ანუ გარედან ის რაც საქართველოში ხდება. აი რომ უყურებთ ეხლა ისთაბეჭდილება რაც ჰქონდათ და ისაც არ დაგხვდათ, ერთმანეთს ემთხვევა, უკეთესია, უარესია. Არა, მე უკეთესი მგონი აქ, იმიტომ რომ იქიდან მაინც ისეთი დაძაბული ხარ, რომ ბევრი რამ გეჩვენება უფრო ძაფრად, ვიდრე აქ არის. Იმიტომ რომ ჯერ ერთი მოგიხსენებათ რუსეთის პრესა, ტელევიზია ცოტა ამძაფრებს სიტუაციას ხოლმე. Da, იქიდან ეს ყველაფერი ჩანს საკმაოდ შემაშფოთებლად. Ახლა აქ რო ჩამოვედი, ატმოსფერო უფრო წყნარია, მაგრამ როცა გავიგე რეები ხდება, ვიფიქრე რომ უარესი მდგომარეობა. თვითონ აი ხალხი თითქოს აი ამ ყველაფერს უფრო ნორმალურად იღებს, იმიტომ რომ შეეგუა კი არა, აი იცის რომ იქიდან მოსალოდნელია ყველაფერი. ყველა ხრიკი, ყველა საზიზღრობა. Და ამიტომ ამას რაღაცნაირად ისე იოლად ხვდებიან. Მე უფრო ძაფრად გამიცდიდი ამ ამბავს ახლა. ეს კაია რომ იცით რა, ეს ალბათ შიში რომ მოიშორეს, ამიტომ ამასაც ისე უყურებენ ოდნავ ირონიულად. ო, კიდევ ეს რაღაც ჯარიმები, მრავალმილიონიანი ეს მოსმენები, ხა მე ვიცი რომ მისმენენ. ამაში ეჭვი წარმეპარება, ზოგჯერ ვატყობ კიდევაც. Და ამიტომ ყველაფერს შეგუებული ქართველი უფრო ირონიას მიმართავს მე. Და ირონია ალბათ ერთ-ერთი ის იარაღია, რომლითაც შეიძლება უსამართლობის წინააღმდეგ ბრძოლა ყველაზე კარგად. თავით კედელთან დატაკებას ხშირად შედეგი არ მოგი. ირონია
ეს უფრო ძერთი უფრო მძაფრი იარაღია, უფრო ატკენს გულს მოწინააღმდეგეს, ვიდრე შენი გაცხარება. Da, ხოლო ძალიან მიყვეს ერთი რამ, უკვე მეორე ძილ ჩამოვედი, რაც წავედის საქართველოდან. Da, რო ჩავრთავ ტელევიზორს, სამი გოგო ზის მაესტროში და ერთი წრიპინებს. Ისე ცუდი ოპერაცია აქვს ცხვირის გაკეთებული, არ ვიცი მისი გვარი. Da, რაღაც საოცრებს ლაპარაკობს. Maestroze? Maestroze, da. Nu, მოპატეჟებული სტუმარია, მოწინააღმდეგე ანაკიდან. Ვერაფრით ვერ გავიგე რა უნდა მიგოგოს. ეთყობა წიგნიც არა აქვს წაკითხული, მე რომ მკითხო და როგორც დღეს შევატყვე, რაღაც განათლებასთან აქვს საქმე. ხოდა, აი ძალიან ეს უკვე მგონია რომ ეს უკვე კატასტროფას გავს, იმიტომ რომ თუ განათლება ასეთ ადამიანების ხელშია, ეს უკვე კატასტროფას გავს, ჩვენი შვილები ვერ ისწავლებენ კარგად, ვერ ისწავლიან. ასე რომ აი ეს პირველი საკითხი არის ახალგაზრდების საკითხი, რომ გავს რომ ბევრმა ბევრი არ იცის, რაც უნდა იცოდეს იმ ასაკში, რომელშიც იმყოფება ახლა. ბატონო ბიკო, თუ ვთქვათ, მოდი საქართველო რო ახლა ესე მიმართოთ რაღაც ალეგორიებს და მეტაფორებს, სპექტაკლს რო შევადაროთ ყველაფერი ის, რაც აქ ხდება, მესმის რომ აქ რეალური ადამიანები მონაწილეობენ და ეს არ არის სახუმარო თემა, სპექტაკლი მაინც. საიტკენ მიდის, რას გავს ეს, როგორც რეჟისორი რას ხედავთ, როგორ შეიძლება განვითარდეს, შემდგომ აქტში რა მოხდება? Საქმე იმაშია, რომ ჩვენ გვაქვს ისეთ ხალხთან ურთიერთობა, რომლის საქციელი ძნელად ამოსაცნობია. ანუ ჩვენ ვიცით, რა მაქსიმუმამდე შეუძლია მისვლა უზნეობას. თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობდით, რომ არ გამორიცხავთ, რომ თქვა ხელისუფლება მიმართოს ძალადობას სროლის ჩათვლით. ეხლაც იმას ზრზე ხართ, რომ ესეთი სცენარიც კი შესაძლებელია. კი შესაძლებელია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ამას განიხილავენ. Საკმაოდ ისე ალბათ პროფესიულად და ყველაზე ძალიან ეს მაშინებს დასაკვირველია, როცა ჩვენ უკვე გადავიტანეთ რამდენიმე ასეთი ბრძოლა, როცა ქართველი ქართველს ებრძოდა. ეხლა თუ მოხდა რაღაცა, ეს იქნება ძალიან კატასტროფული მთელი ქვეყნისთვის და გამწარებული კაცი მორიელს არ გავს, თვითონ რო იკლავს თავს, როცა ალყაში ის მაინც სხვას მოკლავს. ეცდება რომ გამოროტებული კაცი ისეთია, რომ იქეთ მიმართავს თავის ბოროტებას გარე სამყაროში. Da, აი ეს სცენარი არის ყველაზე შემაწუნებელი ჩემთვის. Უბრალოდ ისე გაატარეს ბოლო 10 წელი თავისი ცხოვრების, რომ გამოსავალი არ აქვთ, ვერსად ვეწავლენ. მათი ციან რა ელის მას. დღეს დილით უყურები BBC-ის ფილმია, მოკლე ფილმებს აკეთებენ, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები 21 საუკუნის. Და იქ იყო ერაყის ამბები ზე ლაპარაკი, როგორ ჩამოაგდეს ძეგლი, სადამ ხუსეინის ძეგლი. Da, ისეთი დაახლოებით 3 წუთი მიდის ეს ფილმები. Da, უნდა გითხრათ, რომ მაშინ როცა ლენინის ძეგლი ჩამოაგდეს ლენინის მოედანზე, მე იქ ვიყავი და აი ეს როგორ წარმოგვედგინა ჩვენ, რომ ეს მოხდებოდა ჩვენი ცხოვრების დროს. Da, ეს სტალინის ძეგლი ჩამოაგდეს. Da, ყველა დიქტატორების ფინალი ბოლოს და ბოლოს საშინელია. Da, ესენ ისეთ მდგომარეობაში არიან, რომ უკან ვერ დაიხევე. Da, ეცდებიან, ну, აი, ბოლო წვეთამდე იბრძოლონ. მე ხო ჩვენ ამერიკასთან დაკავშირებით მაქვს ხო დიდი პრეტენზიები, იმიტომ რომ მე ეს ქვეყანა მიყვარდა ყველაზე ძალიან, იმიტომ რომ ასეთი ჰარმონია თავისუფალი კაცის და ძლიერი სახელმწიფოს კაცობრიობას არ მიუღწევია ჯერჯერობით. და ეხლა ეს ამერიკა, რომელიც ჩვენ გვიყურებს თანამგზავრებიდან, მე წერ ეს რო წერ,
Mevicino, ikidan vigatsa qitvlam sam. Zalen shetkulebis teoriebis domfre khartat. Ara, ara, ubralot tser sasiqvarots baras daushat. Da, nu tu imat aritsia ra khteba chventan. Dasegole itsia. Itsian chvenze kargat. Magram ratobgats ikchevian ise rom me manualtot khedavo sakartveloshi anti-amerikuli ganzqoba zhan zlieri. Zlierdeba, da. Da chemshits. Mecharuța Clintoni Nahiak, Moscova, Magadmusa, Skadre, Merek, Maestro, Sugure, Merek, Ugure, Tel Presas, Internet. Memihtiru, Ișele Baragat, Stamașov, da, Čventvis, Ragat, Suar, Dalenar, Atrainus, Čvent Prezident, Ragat, Sečetah, Baikoro, Sadjarot, Kenar. Nu, Sako, Homartul, Trum, America, America, Smogram. Principii, cola magazam, uz America, Spanieti, Eurocaușiri, da, cola, șenica sa catebeli, unaga, ca tu șen. Cenica sa catebeli, da, sa risu unaga, ca tu șen. Arce ne bi unicavator, cen, arce ne bi zaul nu vide, cen, mamul nu vise, cen, am sacutari tau, da, da, vise, cen. Sul orizot, șef, sclebi, am chitat, reclamă, zgauși, tete, ce de dau, unde vite. Când au vrut, matricii stumari, regizorii Robi Costurua, au vrut, imaze anti-americul ligand, obebis, cazlere, baze, sakartuluși, tamat, tahmare, bar, tahmare, bisakitse. Pentru că Horpi Croptrom, Chuen, Twitter, upromet, un gavok, etc., arui, cu timi, simi, dutrom, America, Zapad nam pomože, te zanț, nu vili fraza, ei, nu arui, sam, amaze. Da, nu, da, arui, zagace, bilat, tau isupleba, Adamian, istu, Shinagani, America, vermugit, nas tau isupleba, se ghibe, America, elemu, tau isupleba, tau isdruze. Tavisit mui povest, tid brzolăși. Tegda, me sanam gepasuhev, da, ti me minda, godeși mogi hadu, ti mi toro, princip, si vlaparakop, erti da igives, tu ragat patara gansuhove bebit, ta, gami oreba gamam, deci, da, ce ta, cvenia, da, godeși uhti ma oreba, tam smenec. Icitra, Jefferson Matkva, Sashinelli, Aporizm Gamotkva, Tavi Supleba, Sares, He, Romenic, Holot, Sisklit, Moir, Treba, Romi Haros, Hem. Etruba, es, Tlat, Sicroi, Araris. Da, Roca Schengen, da, Gahte, Tavi Supal, es, Ceni, Sakme, da, Rasquisi. Nagalitat, Hsidat, Arias, Rom. În engleză mi-a năxerit Glasgow și vede că autobusul se găsește la baza de vârstă de autobus. Da, Gogo n-a intrat, zan simpatic, de ce am zis? Ori trăile bici mi-a vedem, ma stând tăuțco, schiuratco. Ce am zgârda că de acum este timoz dili, Schotlandia lebi. Este un ciumatarie, n-a xam mă picru, mă răucnat cu mai zăt sindici. Da, dajeze să se oricmațuile. Mă-mi uhtirom, ragaț, aris, anonisavit, dahmare, basot, sau... Tho, mașină, da, mișuelu. Ise, nu mișuelu. Nu mișuelu me. Magram, ise țari, rom, magram, tot mezobeli, ciubeb, soli, dahmare, da, și înșe de harda, obneviro, cace de... Arega, cam isu plemba. Imitor, imas mezobel, sverșeu, tanda veraciu, keptavi supleba. Iman Titon unde mi-ahce, eu zgarcul, ne zneu, bis simaglesta, mașini, gimelnela, proces și cantavi supleba. Magram, ola, sașnic, roba, ce-i cu cana și sari, ce-i bunebit, mai înțelegut, ce-i neba, scoare, biscan. Nu patara procentul de gaz, hoibit, bain stau și plebis, upro, mom hrebi, da genetura. Tvitko și cenșie, e sari ceade bubli, arăt să ai dat. Upro lagrebi, vart. Dar ruce, ajam, zirta, tvisebeps, me,
მიხშობდა ცდილობდა მე დამიმონო და მა გამხადო მათხოვრად მე მასში დასაკვირველია ვიწყე ბრძოლას და ამიტომ ეხლა ჩემთვის რა არის ცეთა ნიჭის ლაპარაკი იმიტომ რომ ეხლა არის ის კრიტიკული მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში როცა უნდა გადაწყვეს ყველაფერი და ჩვენი მომავალიც ეხლა თუ ვერ გადავწყვეტთ ჩვენ თვითონ მაშინ შეიძლება რომ ჩვენ აღმოჩნდეთ ძალიან რთულ მდგომარეობაში და კარგია ისიც რომ ეს კეთდება კანონის ჩვენ მხრიდან არ ვღალატობთ კანონს ერთი პრეზიდენტი გადააგდეს მეორე გადააგდეს მესამეც გადააგდეს უკვე გაგიზდება სამყარო ვინარიან ესენ რაღაც ლათინურ ამერიკულ ქვეყანას დაამსგავსებით ერთი 40 წლის წინ რო იყო იქ ყოველ 5 წელს რო იცვლებოდა ხუთი პრეზიდენტი ამიტომ მე ცოტათი ეხლა რა ქვეყანას გავართ ეხლა აი დღა დავწერე აი რას გავართ ეხლა დავემსგავსებოდი კარგი ეხლა როგორი ტიპი ეხლა ძირითადად მე მგონა ესეთი სურვილით თავრობის სურვილით გევართ ჩრდილო კორეას პატარა ბელორუსის ელემენტებით რუსეთიც რაღაცნაირად ჟონავს ჩვენ ქვეყანაში და რაღაც აფრიკულ ქვეყანას მაგონებს კიდე სადაც უკანონობა რაღაც საშინელებას აღწევს ხოლმე ამიტომ ცოტა რომ დაფიქრდნენ აი ჩვენი დღევანდელი მთავრობა და მე ვერც ვრჩევ რა უნდა გააკეთონ წასვლა უკვე თქვენ ფიქრობთ რომ ამოწურული აღს პერსპექტივა არ აქვს გამოსწორების და ან ეგრეთ წოდებული შემოტრიალების წერტილი გავლილია უკვე მე მეჩვენება რომ ასეა იმიტომ რომ უბრალოდ აი უნდათ შეიძლება მაგრამ ისე აიწეს ცხოვრება და ისე ლაბირინთში ჩაიჯინეს თავი რომ იქიდან გამოსვლა ძალიან ძნელია ღმერთმაკნას რომ ხო იცით რა არის ცხოვრება თქვენ დასაწყისში ვებრძანეთ ეს რომ უცბად შეიძლება ისეთი რაღაც გამოსავალი მოიძებნოს რომელიც აი მოულოდნელია ყველასათვის არ ვიცი, არ ვიცი. მე მთლად კარგი განწყობაზე არა ვარ. მაგრამ მინდა რომ იყოს კარგად დამთავრდეს ყველაფერი, თუნდაც იმიტომ რომ ოქტომბერში მე მინდა აქ ჩამოვიყვანო ის თეატრი, რომელიც მთავარი რეჟისორი მე გახლავართ ამჟამად, ჩამოვიტანო ჩემი ორი სპექტაკლი, ქარიშხალი შექსპირის მიხედვით დადგმული და აი ეს ახალი სპექტაკლი, რომელსაც დგამ. და რო ვუთხარი იქ კალაგის დამსახიებს ისინი ძალიან უნდა აქ ჩამოსვლა მე ვუთხარი იქ იქნება თქო შეიძლება საშინელი სიტუაციები თქო არა აი მინდა ვნახოთ ამიტომ მე მინდა ამით უფრო ბუშველოთ ჩემ ქვეყანას რომ თუ ძალიან დიდი განსასწრელი იქნება ვიღაცები ჩამოვიდნენ და ნახონ მოვიდნენ თეატრში და ნახონ შემოქმედებითი კრიზისი არა გაქვთ ესე იგი რომ მე მომისმენე რომ შემოქმედებითი კრიზისი არა შემოქმედებითი თეატრში გაჩერებული იყო არა ეს იგი მუშაობთ მე კი მე ძალიან კარგად მუშაობ ვიგზახი როგორც ყოველთვის მაგრამ რა შედეგი იქნება ამ მუშაობას მე არ ვიცი და ამას გეტყვით 25 სექტემბერს როდესაც პრემიერა დანიშნული ეხლა ვიყავით ისრაელში გასტოლებით ძალიან კარგად წავიდა ეს გასტოლები ძალიან კარგად მიგიღეს რუსებმა იქაურმა და ებრაელებმა თუ მე ეგ სამი სპექტაკლი დავდგი და ყველა ჩემი სახიები მოვიდა სპექტაკლზე და ასე შემდეგ მოთხრობ რაღაც სპექტაკლზე საუბრობთ ყველამ ვიცით ოფიციალური მიზეზი რის გამო თქვენ რუსთავის თეატრიდან დაგითხოვეს ახლა ამ თემის გავრცობას არ ვოპირებ იმიტომ რომ ბევრი თვე გავიდა ბევრი პასუხი მოვისმინეთ თქვენგანაც და როგორც აღმოჩნდა ეს შეურიგებელი პოზიციებია ის ვინც თulis რომ ქსენოფობი ხართ მათთვის ქსენოფობი ხართ ის ვინც არ თulis არ ხართ და ეს ძალიან მარტივად გადაწყდა ეს ამბავი თუმცა რამდენიმე ინტერვიუში თქვენ აცხადებთ რომ რეალური მიზეზი იყო არა თქვენი განცხადება ვთქვათ რომელსაც მოგედავენ არამედ კონკრეტული სპექტაკლი ჯარისკაცი დაცვის ბიჭი და პრეზიდენტი მართლა თვლით რომ საქართველოსი უკვე იმ დონემდე არის მისული მდგომარეობა რომ თეატრის რეჟისორს ათავისუფლებენ სპექტაკლის გამო ეს რაღაც თითქოს სხვა ეპოქაში გადავდივართ ისე
Ara, mi-am plătit asta iar tu, guni, cele băse dați ales. Te-ai găsit gama vii de acolo, sunt tu. Ara, mi-am plătit rom, ce mi azre bis gama, rom esat mi armalau da vam chel să jarot, am azre gama, m-am înșores, chem zonă lupa, tăuri dânda, dama brales, xenofobia. Romelit sărto, ce am trecut cu chilat, mi-am ținem. Da, amitom, mi-a amas arda obrunde, vreau gust cu am zanet. Magram, aris este în momentul în care cele vaki ar gzala de spectacleps. Aramet, hoțit, reșore, bida, sahio, biarian, este Argat gzdoben conjunctura. Da, tviton nitruia nu vars, da, ușat gala, ai sar gala, că tot bodi nu vars, ai nept, e se hrăza antama mia, da, am zis ce mă gădeau e bine, da, argvin, da, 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 comedie, da, simrere, bi, os bevri, da, halhi gala, tot e mitor tuli situația, da, da, argi, sababe bi, gamozdit, teatru is halhs, Ruta ისინი გაიქცევიან თავარ აზრს თეატრის, რომ ხალხს ელაპარაკო სერიოზულ პრობლემებზე, არ აუცილებელი, აი ესე როგორც გაზეთი ლაპარაკობს იმ დონეზე, ელაპარაკო პრობლემებზე, რომელიც აღელვებს ადამიანს, მაყურებელს. Ხო და ამიტომ ეს თვით ცენზურა შეიძლება იყოს ისეთი, რომ აჯობოს თავრობის ცენზურას. Აი ხარ ახდება რუსთაველის თეატრში თქვენი შეფასებით. Ალბათ ადევნებ თვალს მე ვესპის რო გულნატკენი ხართ, არა ხართ უკვე მისი სამხატვრო ხელმძღვანელი, მაგრამ ამდენი წელი. Არა, რა არიცით, როგორც ცოლს რო გაეყრები, მე არ გაინტერესებს ვისთან ნახს იმას რომანი. Ხო არ დაიწყებ ახლა ეგ ეჭვიანობას, უკვე განშორდი ცოლს. Ну, შეიძლება ყავს საერთო შვილები, რომელსაც მე ურეკავ და გამოიძახებ და სალას გაასეირნებ, მაგრამ ცოლის ისტორია არ გაინტერესებს. Ანუ დამთავრდა თქვენი რომანი რუსთაველის თეატრთან დამთავრდა და დამთავრდა. Და მე ეს კაცი არა ვარ, ხო დაუბრუნდა 5 წლის შემდეგ იმ გაცილებულ ცოლს. Ამიტომ ახლა კი მეუბნევიან რა საკვირველი ახლა ვერ მოგატყვებთ რომ იყებიან რა ხდება თეატრში. Მე ვცდილობ რომ Utrăm argindat, hlamozul la parag, bice, buda, ce șem de. Magram, ești, ai ești armom, ce s-ro, arcevani, am dat ușat musical, bis. Are zan dabi, mi tot rehat, rupt armoid, național teat, și englez, și london, și Oliveri, da, e de gas. E zarar se, bă, sunt variante. Soplius, arcer, erodul, teat, și arda, e de gas. Am istorie, are Shaftesbury Avenue, da, Broadway. Anat Oliveri romenț orboci celia ucve, nu, aia se ia, ho, și sa niște filmi romenți, cu alam în ahet, ca da sară muzica, cargat ca că trebuie un libreto, mi-e mihor să ai tot ce. Magram, erunul tia ce ar ce elibă, ai erunul tia ce elibă, da, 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 ușat, Don Quixote, la Manceli, se rozuli muzicle, mi-e hoa timp să mă ardau de gam de, mă zvustau de tia ce. Mi-am dat da, Gheastan Ertat, Anceltan Ertat, Damedga, Nino da Ali. Romelic, unde gai că trebuie Rustam Ibrahim Bekovs, da, Akamor Chiladzes, libretul da, Ghea Anceli, da, ce da, muzica. Sunt tot ce s-a niște noi poni, da, ușat. Azerbaidjanul, Iranul, Somhuri, Kartuli, Europuli muzici, Rusuli, Romasebis. Dinam scoar la parada. Ara, ara, ara. Ce era? Chiar. Da, trans problema are Gadasarovi revoluția Caucasiași. Da, mizezebi am revoluție. Nu, magra, nu, e la Armoștarov, ce ta Gartul, da, Libertos, da, ce era, da, mereu, e mi-a putut fi mașină, e gaua, că te putu, că mi-a dorit. Nu, e spectacol, nici jerki de oare, ce n-a picșit. Ce n-a picșit, are, că mi-a dat o mehla, e ctiaci, ca la gine mi-a obneva, am e cartul, e hoar dau de gatu, hanum, au. Mi-a dat care Alexandru Alexandrovic, e un deviz, hanum, a zahane, gamici, de beru, dau de gatu, jerti, e agarșe mili, am izdat, ma. Pevri, o martă. Pevri, o da, nu, se liba e cragat să mă uit, picru, cartul, Ik casa gebia, ak, iko informacija, rom,
tauzuste belisuliat gadaumuts mevili, magram ains kithaut. Rom tkoi napirebt sakutari teatris da arsebas tbilisi, rom apirebt raga spektaklebis. Aris es arsebobs es mankis. Ke arsebobs es idea. Ეს იდეა შემოგთავაზა ახალი ქართული ოცნების უმთროსმა, რომელიც დამპირდა, რომ რაღაც პატარა დარბაზს გააკეთებს. Მე ამწირდება ახლა დიდი დარბაზი და პიესაც ავირჩიე, მაგრამ როცა ეს დამტკიცდა, მერე გადავწყვიტე, რომ კიდევ ერთი თუ გავხსნი მართლა ამ სახელოსნო თეატრს, მაშინ გავხსნი ორი სამი სპექტაკლი და გახსნისთვის უკვე ეს პიესა არ გამოდგება. ეს არის მარია კალასის ისტორია, მონოპიესა თითქმის. იგი მოდის ჯულიარდის კონსერვატორია დავარქვათ და ახალგაზრდა მომღერლებს ასწავლის თავის გამოცდილებას, რომელიც მან ამ დიდმა მომღერალმა შეიძინა ცხოვრების მანძილზე. ხო და პარალელურად იხსენებს თავის ცხოვრებას. ესეც იქნება იქ. მაგრამ პირველი მინდა რაღაც მოძებნა უფრო ძლიერი. როდისთვის შეიძლება? ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნესმენი უბრალოდ ამის ფულს ვერ ბუქცემ, იმიტომ რომ ეგრევე დააჯარი. არა. დაც გავეცი. ხო და არა, მე მგონია ფული არ დაჭირდება იქ. უბრალოდ სკამებს მე თვითონ ვიშოვე. ესეთი სივრცეა. მე თავიდანვე ასე ვთქვი, რომ სადღაც გადავარდილში რაღაც ძველი სამქრო ან რაღაც ანგრევები, აი მირჩევნი ასეთი ის იყოს, ვიდრე თეატრი. ხო და ნახოთ, როგორ იქნება ეს ჩემი იდეა. თუ არ შესრულდა, ახლა ბოლოს და ბოლოს მერე შესრულდება ჩემი ოცნება. Ძალიან დიდი მადლობა, რომ კოსტურო იყო ჩვენი სტუმარი. Მე წარმატებას გისურვებთ, გელოდებით, ესე იგი, სექტემბერში პრემიერით. Დიახ, ოქტომბერში გასტროლებით. გასტროლებით და შემდგომში ალბათ უკვე საკუთარი თეატრითაც. ძალიან სასიამოვნო იქნება, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დაცემის შემდეგ ნაწილში კი წინა საარჩევნო მოსყიდვაზე. Მუდმივი კითხვა: ვინ არის დამნაშავე? მატრიცაში აღმოჩენილთა ლიგის წარმომადგენელი გოგა ხაინდრავა. უკეთესი მომავლის დაპირება წინა საარჩევნო კამპანიის შემადგენელი და სრულიად ლეგიტიმური ნაწილია. მაგრამ მომავალი შორია და ბუნდოვანი. ადამიანები კი აწყოში ცხოვრობენ. ამიტომაც პოლიტიკური პარტიები აღმოჩენილთა გულის მოგებას ხშირად რთულად აღსაქმელი თეორიული პოლიტიკური პროგრამების ნაცვლად მარტივი, მაგრამ ხელშესახების აჩუქრებით ცდილობენ. საქართველო ამ მხრივ გამონაკლისი არ არის, თუმცა როგორც ჩვენს ქვეყანაში ხშირად ხდება, არამართლზომიერ ქმედებაში მხოლოდ ხელისუფლებასთან დაპირისპირებულ პოლიტიკურ ძალას ადანაშაულებენ. ვინ არღვევს კანონს და ვინ ცდილობს აღმოჩენილთა მოსყიდვას? მატრიცაში აღმოჩენილთა ლიგის წარმომადგენელი გოგა ხაინდრავა. აღმოჩნდა ბატონო გოგა, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან რთული თემა გვაქვს. გვაქვს ერთი სხული კონტროლის პალატის გამუდმებული ბრალდებები ქართული ოცნების მიმართ და მრავალმილიონიანი ჯარიმები. მეორე სხული გვაქვს რაღაც საჩუქრები, ცხვარი, ღვინო, ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებისთვის. გვაქვს უამრავი დახურული შეხვედრა, რომელსაც ესწრებიან ხელისუფლების პირველი პირები, მინისტრები, ქალაქის მერები, მინისტრების მომადგილეები, სადაც უბრალოდ არ ვიცით რა ხდება და ესე გამოსული ინფორმაციით გებულობთ, რომ იყო ალაფურშეტი, მასწავლებლებს თუ მედიკოსებს გაუმასპინძლენ რაღაცით. ვინ არღვევს კანონს რეალურად და რას ნამკვევს საქმე? პირველ რიგში კეთილი იყოს ჩემი ფეხი, მე პირველად ვარ მეცხრე არხის სტუდიაში და მეთმა წარმატება მოგცეთ, მიუხედავად იმისა, რომ ზეწოლა და ბრძოლა თქვენ წინაამდე და თავისუფალი სიტყვის წინაამდე გაშმაგებული მიდის საქართველოში, მე დარწმუნებული ვარ, რომ ვერც თავისუფალ სიტყვას და ვერც თავისუფალ ნებას და ვერც საქართველოს ხალხის არჩევანს ვერაფერი ვერ შეაჩერებს და დღეს ვფიქრობ ეს სახეზეა, ნათელია, განსაკუთრებით თბილისის და ქუთაისის მერე. ამიტომ ყველა ის ცდელობა, რაზეც თქვენ ლაპარაკობთ, ეს არის სასოწარკვეთილი ადამიანების და სასოწარკვეთილი ადამიანის ხავსზე გამოკიდება. და მე სასოწარკვეთილება 150 მილიონი თუ დაგაჯარიმებენ? ეს დაჯარიმება არ არის, თქვენ იქ ახსენეთ ერთ-ერთი ორგანიზაცია, ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია მოგელაძეს ხელმძღვანელობით, არანაირ კანონთან და წესთან არანაირი შეხება ამ დაწესებულებას არ აქვს. ეს არის ყაჩაღების გაერთიანება, რომელიც ძარცვავს ქართულ მოსახლეობას
და დღეს ძირითადი ობიექტი ამ ძარცვის არის ბიძინა ივანიშვილი, ქართული ოცნების ლიდერი, ადამიანი, რომელმაც პრაქტიკულად თავდაყირა დააყენა ვითარება საქართველოში, მისი პოლიტიკური ასპარეზზე გამოჩენა მკვეთრად შეცვალა ძალთა ბალანსი და დღეს აბსოლუტურად ნათელია, რომ ალტერნატივა ამ პოლიტიკურ გაერთიანებას არ აქვს საქართველოში, პოლიტიკური ალტერნატივა. ეხლა 8 წელიწადია ჩვენ ამ საგიჟეთში ვიმყოფებით, ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით, იმიტომ რომ ის კმედებები, რომელსაც ჩვენ უყურებთ, ის განცხადებები, რომელსაც ჩვენ ვისმენთ, ის ნაბიჯები, რომელსაც დგავს ამ ხელისუფლების სხვადასხვა წარმომადგენლები, ნორმალური ადამიანის გაგებით და ნორმალური ადამიანის ხმედებით შეფასება შეუძლებელია, თუ არა შიზოფრენია. მე აი ახლა ფილმს ვაკეთებ და მისი ერთ-ერთი სახელწოდება ვარიანტი არის შიზოფრენია, იმიტომ რომ სხვანაირად იმას, რის მომსწრეც ჩვენ ვიყავით ამ წლების მანძილზე, ვერ დავარქვევ. დღეს ეს შიზოფრენია არის ძალიან გამწვავებულ, ძალიან გამწვავებულ ვითარებაში, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო აბსოლუტურად ნათლად ხედავს, რომ მიდის პირდაპირი ძარცვა და ყაჩაღობა. თავის დროზე ჩვენ ყველანი მარადიორობის მომსწრე ვიყავით, როდესაც გაძარცვეს გარდაცვლილი ადამიანი, მე ბადრი პატარკაცუშვილს გულისხმობდა იმედს და უამრავ სხვა ობიექტს, მაგრამ იმედი ყველაზე ნათელი მაგალითი იყო აი ამ მარადიორობის. და დღეს არის მცდელობა იგივე ხერხებით, ოღონ ბევრად უფრო, როგორ გითხრათ, ბევრად უფრო კლინიკურ ვითარებაში ამის განხორციელების ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ და ყველა იმ ადამიანის წინააღმდეგ, ვისთვისაც უცნება და საქართველო თანხვედრაში ერთმანეთთან. რაც შეეხება კანონის დარღვევებს, ამორჩეველთა ლიგა არის შექმნილი ზუსტად იმისთვის, რომ თვალი ადევნოს საარჩევნო პროცესის მიმდინარეობას, ხო? არის ნათქვამი, რომ არჩევნები არ არის მხოლოდ ერთი დღე, როდესაც ადამიანი მიდის ყუთთან და აგდებს შიგნით თავის ბილეთს არჩევნებს. ეს არის პროცესი, რომელიც დღევანდელ დღესაც მოიცავს. თუ აკვირდებით თქვენ, როგორ მოქმედებს თქვათ ხელისუფლება, მაგალითად, სულ ბოლო ინფორმაციაა, რომ მერია სკოლებს ურიცხავს 5-დან 10000-მდე ლარს, რისი მიზანიც არის მასწავლებლის мотиваციის ამაღლება. შეიძლება თუ არა ითქვას, რომ ეს არის მე მასწავლებლების мотиваციის ამაღლების საწინააღმდეგო არაფერი არ მოგვს და იმ ხელფასის პირობებში, თქო, დამატებითი 50 ლარი შესაძლოა მართლაც კარგი საჩუქარი იყოს, მაგრამ მასწავლებლების мотиваცია პირველ რიგში მათი პროფესიონალური თავისუფლების, ასე ვთქვათ, ვითარების შექმნა, მათი ღირსების და მათი პიროვნების პატივისცემა, შესაძლებლობა, რომ ის ცოდნა და გამოცდილება, რომ მათ გააჩნიათ, გადასცენ ახალთაობას, ახალგაზრდათაობას, ბავშვებს. და ეს პრაქტიკულად დღეს შაშკინის პირობებში, რომელმაც პირდაპირ გადმოიტანა წესები, რომელიც პენიტენციალურ სისტემაში მძვინვარებს დღეს და ის, რაც საქართველოს პენიტენციალურ სისტემაში ხდება, სარკეს ანარეკლისავით არის სასწავლო პროცესებში. უბრალოდ იქ ფორმები და შედეგები უფრო სწრაფია და უფრო მძიმე, მაგრამ გრძელ შედეგს თუ გადავხედავთ იმ დამოკიდებულებაში და იმ ვითარებაში, რა ვითარებაში ჩვენი შვილები და ჩემ ამ შემთხვევაში ჩემი შვილიშვილი, ჩემი თაობის შვილიშვილები იზრდებიან, ფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში შედეგს არანაკლებად მძიმეს მივიღებთ. იმიტომ რომ ეს არის ესეთ შიზოფრენია. არის თუ არა ეს მოსყიდვა ამ ურჩევლის? თუ ეს რა იმის სხვა იმას, რასაც მერაბეშვილი და უგულავა აკეთებენ და რასაც სააკაშვილი ამ წლების განმავლობაში აკეთებს, არის პირდაპირი მოსყიდვა. ეს არის ყველა ნაბიჯზე კანონის დარღვევა. საერთოდ ჩვენ კანონის ჩარჩოებიდან გავედით დიდი ხანია და განსაკუთრებით უკანასკნელი თვეების განმავლობაში არანაირ კანონს, არანაირ კონსტიტუციურ წესს, არანაირ წესს საერთოდ სახელმწიფოებრივი ცხოვრების, ის რაც ხდება დღეს საქართველოში, არ ექვემდებარება. მე მინდა გაჩვენოთ ერთი ვიდეო, რომელიც სიმართლე გითხრათ, ეს კადრები არის გადაღებული გარკვეულწილად შემთხვევით. უბრალოდ მეცხრე არხის კორესპონდენტი იმყოფებოდა ეგრეთ წოდებულ პირდაპირ ჩართვაზე პრეზიდენტის სასახლესთან და ნუ კამერის ობიექტივში მოხვდა კადრები, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. ეს სამდომიანი ქალბატონები გახლავთ საბავშვო ბაღების მასწავლებლები, რომლებიც გუშინ ბრძანდებოდნენ სტუმრად პრეზიდენტთან და თითოეულ გამოსვლას, როგორც ნახეთ, ხელში რაღაც პაკეტი უჭერს, ისეთი ლამაზი ღერბით ზევიდან. მე შემთხვევები ვიცი, როდესაც ესეთი პარკებით პრეზიდენტის კაბინეტიდან გამოდიოდნენ დეპუტატები, ოღონდ იქ ძალიან ისეთი მსუყე საჩუქრები იდო რა, თავის დროზე ფული კი და ამის, ასე ვთქვათ, თვითმხილველებიც არსებობენ და ადამიანებიც, ვინც დაადასტურებენ, როდესაც მარცხ
მარცხაჯულება საქართველოში მარცხაჯულებას და ამს გავსება და მე ფიქრობ რომ ის ადამიანებიც ვინც ამ პარკებით გამოდიენენ ისინიც დაადასტურებენ რომ ეს ასე ვთქვათ ამ ფაქტებს ადგილი ჰქონდა. ამიტომ მე მახსოვს წინა საპარლამენტო არჩევნების დროს მაჟორიტარად ვიყიდი კენჭს კრწანისის რაიონში და მაშინ ტელევიზიის საშუალებით გაუშვი ფირი სადაც პატარა ბავშვები 7-8 წლის ბავშვები უფრო პატარები საბავშვო ბაღში უკაცრავად უფრო პატარები უმღეროდნენ ჩემ მოწინააღმდეგეს ვინც მაშინ იყო ასე ვთქვათ ჩემ მოწინააღმდეგე და ეს კადრები გაუშვით ტელევიზორში მდილარი ბიძია გაგვიკეთებს ფანჯრებს გაგვიყვანს წყალს გაათბობს ჩვენ სკოლებს და ჩვენ გვიყვარს ჩვენი დილარ ბიძია ეს კადრები ტელევიზორში იყო ნაჩვენები მაშინ მივმართე ეთერის მეშვეობით მშობლებს და უთხარი რომ თქვენ თუ გინდათ რომ ესეთ პირობებში გაიზარდნენ თქვენი შვილები და აი ესეთი ასე ვთქვათ ზნეობის მაგალითები იყოს მათთვის მაშინ აირჩიეთ დილარ ბიძია და დილარ ბიძია არ აირჩიეს მართალია მაგრამ იქ ყველაფერი გაკეთდა იმისთვის რომ დილარ ბიძია შემდეგ გამხდარიყო საქართველოს პარლამენტის დეპუტატი. თუ მაგაზე მინდა ზუსტად ესეთი ინფორმაცია დედოფლისწყაროს სათნოების სახლის ბენეფიციარებს აიძულებენ სადილის სანაცვლოდ ხმა ნაციონალურ მოძრაობას მისცენ. თუ გაგიგიათ ესეთი მე უარესი რამების გამიგია ახლა მე ფიქრობ რომ დღეს დაფარული არასაერთო დაფარული არაფერი არ არის რომ არ გაცხადდეს სახარებაში წერია ეს მე დარწმუნებული ვარ მე უსმენდი პირველ ნაწილს თქვენი გადაცემის ბატონ რობიკოსთან და მინდა გითხრათ რომ საპირისპირო განწყობა მაქვს აბსოლუტურად მე კარგად დიდი გამოცდილება მაქვს და კარგად გრძნობ და ვიცი საზოგადოების განწყობა. დღეს სასოწარკვეთის პერიოდი არ არის, მე როგორც არასდროს ასე ვთქვათ დარწმუნებული ვარ ჩვენი ხალხის წარმატებაში და გამარჯვებაში, მე ფიქრობ რომ ეს აბსოლუტურად ნათელია. ბუნებრივია რომ ჩვენ უნდა ველოდოთ ყველაზე უარეს გამოვლინებებს აი ამ ბოროტების, რომლის მომსწრენი ვართ ჩვენ და რომელმაც დაიბუდა და პრაქტიკულად უზურპაცია განახორციელა ძალაუფლების და არანაირად ასე ვთქვათ არ ეშვება მას, მაგრამ ეს არის განწირული მცდელობა, იმიტომ რომ ხალხის ნებას წინ ვერაფერი ვერ აღუდგება და მე ვფიქრობ რომ საკმარისი ეს ორი დღე საკმარისი იყო, მაგრამ მინდა დაგარწმუნდოთ რომ ოზურგეთშიც, ბათუმშიც, თელავშიც, ზუგდიდშიც, იქ სადაც წინა საარჩევნო ბატალიების მომსწრენი გავხდებით, აბსოლუტურად იდენტური სურათი იქნება და ეს იქნება აღმავალი სურათი და არა დაღმავალი. ეხლა დაღმავალი არის სააკაშვილი. თუმცა ხელისუფლება არ არის ესე, მოდი ესე ვთქვათ, უმოქმედო არ არის. კიდე ერთ ვიდეოს გაჩვენებთ, ეს არის გორი. გორში მასშტაბებლებს ხვდებიან ძალიან უცნაურია, მაგრამ შინაგან საქმეთა მინისტრი ხვდება მასშტაბებლებს, ესეთი დახურული კონფიდენციალური შეხვედრაა, სამწუხაროდ შიგნით როგორც ყოველთვის ჟურნალისტები არ დაუშვეს და რთული გასაგებია რაზეა საუბარი. აი უბრალოდ ვიდეო შეგვიძლია ვნახოთ. Ვაიცი ქალბატონები ამ შემთხვევაში ესენი არიან გორის სკოლების მასწავლებლები, რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. ხელისუფლება იბარებს ამ შეხვედრებზე, რაზე საუბრობენ? ჩვენ გვაქვს რაღაც ფრაგმენტული მონაცემები, ანუ როდესაც გამოდიან შეხვედრიდან ზოგიერთი მათგანი რაღაცას ამბობს. სხვადასხვაში ძალიან საინტერესო, ზოგი ამბობს, რომ ეს არის უბრალოდ შეხვედრა იყო, ზოგი ამბობს, რომ საუბრობდნენ წარმატებებზე, ზოგი აცხადებს, რომ საუბრობდნენ წინა საარჩევნო რაღაც დაპირებებზე და ასე შემდეგ. რა ხდება? ეს არის ძალიან ნიშანდობლივი, როდესაც ღმერთების პაროდიები ოლიმპიდან ჩამოდიან და მერაბიშვილი ყოველთვის ღმერთის პაროდია იყო საქართველოში და ჩამოდიან და რომელი ღმერთის? Ну, რომელი ღმერთ? ამას პირდაპირ ეთერში არ მინდა ამის თქმა, ეხლა მე ვფიქრობ, ყველა მიხვდება რა ზია ლაპარაკი. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე დამახასიათებელი აი ამ ვითარებისთვის სააკაშვილის რეჟიმისთვის ვაქხია რა, ვაქხანალის ასე ვთქვათ დიდოსტატი და ფუძემდებელი კაცობრიობაში.
ეს იმაზე მეტყველებს რომ ძალიან უჭირთ. იმიტომ რომ თვით მერაბიშვილი თუ იწებს ხალხთან შეხვედრებს, ეს იმაზე მეტყველებს რომ იქ აღარ დარჩა არანაირი ავტორიტეტი და უბრალოდ ეს რკინის კაცი, ეს ხერხემალი საქართველოსი იქამდე მივიდა საქმე რომ თვითონ დადის კარდა-კარდა ცდილობს რომ იმ ადამიანების გული მოიგოს ან დააფრთხოს. ნინა გითხრათ რომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია მაგ ამ შეხვედრას კონკრეტულად ამ შეხვედრაზე ამ შემთხვევაში ლაპარაკი მისცა კვალიფიკაცია რომ ეს არის ზუსტად საარჩევნო წინა საარჩევნო გარემოში ამორჩეულთა მოსყიდვის ცდელობა, რადგან არავინ არ მალავს რომ იქ იმართება რაღაც ალაფურშეტები, ბახანალიები არ, ალაფურშეტები მხოლოდ და მხოლოდ ამ შემთხვევაში. ბახანალიები ბობოყვაჩში იმართება, იმართება შუშის სასახლეში და ასე შემდეგ. ამასაც ადგილი აქვს, უბრალოდ თქვენ ბათუმში გახსოვთ ერთ-ერთი ბახანალი, შედეგად დაზიანდა ჟურნალისტი მომღერალი, ერთ-ერთი მინისტრი ფეხმოტეხილი იყო, ასე რომ ბახანალიები საკმარისად არის ამ თავღრილობაში, რასაც სააკაშვილი წარმოადგენს, მაგრამ საქმე ამაში არ არის რა, ეს გავლილი ეტაპია საქართველოსთვის, მე დარწმუნებული ვარ ამაში. Და ყველაფერი ეს მეტყველებს აბსოლუტურ კრახზე ნაციონალური მოძრაობის, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ყველამ ყველაფერი მშვენივრად იცის. ეხლა ჩვენ როგორც ყოველთვის მიგვაჩვიეს იმის იმეც საიდანღაც, რომ ვიღაც ბიძიები და დეიდები სადღაც არსებობენ, რომელიც ჩვენ ბედს გადაწყვეტენ. ჩვენ ბედს ჩვენ თვითონ გადავწყვიტავთ, ჩვენი ხალხი გადაწყვიტავს. ეს ბედი გადაწყდება ოქტომბერში არჩევნებზე და მე არც ერთი წუთი არ მეპარება ეჭვი რა შედეგიც იქნება. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რას ფიქრობს ქალბატონი კლინტონი, რა ნაბიჯებს გადადგავს, სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი ნაბიჯი საქართველოსთან მიმართებაში ის იქნება თუ სხვა ქვეყანასთან მიმართებაში აისახება ამერიკის იმიჯზე, აისახება ამერიკისადმი დამოკიდებულებაზე, მიუხედავად იმისა, რომ საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა, დღეს ლუპაში აი ლუპით უმზერენ იმას, თუ რა ხდება აქ, იმიტომ რომ სააკაშვილი იყო ამერიკული პროექტი, ყველას ესმის, რომ ეს პროექტი ჩამოიშალა და რეალურად გაცანტვერდა, არანაირი ასე ვთქვათ შედეგი არ მოიტანა იმ უარყოფითი შედეგის გარდა, და ეს ამერიკის პოლიტიკაზეც აისახა მსოფლიო მასშტაბით, იმიტომ რომ ყველას კარგად ესმის, რომ ფავორიტები, როდესაც ესეთი გაპიარებული ფავორიტები, როგორიც არის მიხეილ სააკაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციისთვის, მე ობამას ადმინისტრაციაზე ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ გავლენები რესპუბლიკური ადმინისტრაციის ძალიან ძლიერია ამერიკის შეერთებულ შტატებში, იქ ლობისტების ჯგუფები და ის უამრავი ფული, სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ისიც გარკვეულწილად მოსყიდვაა, რაც ამერიკაში ხდება, და განსხვავებით კერძო პირებისგან ეს სახელმწიფო ფულით მოსყიდვაა, ყველა ჩვენთაგანის ფულით მოსყიდვაა, იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ის მილიონები, ათეულობით მილიონი, რომელიც იხარჯება იმისთვის, რომ რაღაც შეანარჩუნებინო ამ გვამს სიცოცხლის სახე მსოფლიო პოლიტიკურ ასპარეზზე, ეს ყველაფერი ჩვენი ფულით ხდება. და ეს რასაც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ, იმასთან შედარებით, რა სახელმწიფო დანაშაულებებიც აქვს ჩადენილი მერაბიშვილს, ადეიშვილს, სააკაშვილს, ეს არის ну ძალიან უმნიშვნელო ეპიზოდები იმ საქმეში, რომელიც აუცილებლად დადგება დღის წესრიგში საქართველოში, ამასთან დაკავშირებით გამოძიება ჩატარდება, და მე დარწმუნებული ვარ, რომ უმკაცრესად დაეჯებიან ეს ადამიანები. და ისევ ვიმეორებ, ეს სახელმწიფო დანაშაულის მოსყიდვა ძალიან ძიმე დანაშაულია, მაგრამ ის, რაც სააკაშვილს და მერაბიშვილს, ადეიშვილს და მთელ ამ ჯგუფს ჩადენილი აქ ამ წლების მანძილზე, ბევრად უფრო მძიმე დანაშაულია და ბევრად უფრო მძიმე პასუხისგებლობა დაეკისრება. ბატონო, თქვენ ძალიან და მე გიჭირთ ამაში მხარს, ჩვენი საქმე ჩვენით უნდა გავაკეთოთ, ანუ თავისთავად ესეა. ვაკეთებთ კიდეც. არავინ არ გააკეთებს ჩვენს მოსასწრებს, არავის ფერს, მაგრამ რადგან უცხოელებზე ჩამოვარდა საუბარი, დაიწყო პარლამენტმა უკვე, სხვა თემაზეც მინდა გადავიდეთ, ცოტა დრო დაგვრჩა. დაიწყო უკვე პარლამენტმა განხილვა საარჩევნო კოდექსის ცვლილებებისა, რომელიც უკავშირდება უცხოელ დამკვირვებლებს. და გარკვეული ცვლილებები შეაქვთ. საკმაოდ ესეთი ზოგადი ფრაზებით არის ჯერჯერობით ეს საკანონმდებლო ინიციატივა წარმოდგენილი, რომ დამკვირვებლები პატვის უნდა ცნენ საქართველოს სუვერენიტეტს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა არის გარკვეული მოსაზრება, რომ ეს არის ცდელობა შეიზღუდოს რეალურად დამკვირვებლების ჩამოყვანა არჩევნებზე. რა თქმა უნდა, ნუ ჩვენ ერთი ძალიან სერიოზული არგუმენტი გვაქვს, ეს არის სააკაშვილის თვითაღიარებები. სააკაშვილი როგორც წესი ყველა იმ
კითხვის ნიშანს, რომელიც ამა თუ იმ უკანონო ქმედებასთან დაკავშირებით დგება დღის წესრიგში საზოგადოებაში, თვითონ ცემს ხოლმე პასუხს და როგორც წესი დადებით პასუხს. Მან განაცხადა კიდეც იმის შესახებ, რომ არიან ამ ისინი დამკვირვებლები კარგები და ცუდები, არიან ასე ვთქვათ loyalurebi, mizdami, da mise regimisadmi da arian samartlianebi da ashe shemdeg. Es ar aris marto utskhoveli damqvirveblebis blokirebis mtsdeloba, es aris im organizatsiebis mtsdeloba, romelis kveqnis shignit mushaoben da eseti arasamtavrobo organizatsiebi chven araerti vitsit, romeli zalyan tsesierat, sindisierat emsakhurebian sakoter khalks da emsakhurebian archevnebis tsesierebas, archevnebis kanonierebas. Ameton pirvel rikshi me mains Pro este și da, așa cum ați bazări scenic neva, mi martuli, dar a ușchiuit discenii, mi tom rom. Mat cheli armii ușu debat, imaze tu ra vinic nebian, gamogzavnili eurocavșeridan tu sa erteșoriso. Rusam cu rublu s-a albat arda ușu bine, mi Didi entuziasmi tarau în arșe hteba, imitor odres, is procese biromeni, spiton ruset, cimim dinareos, matura trebuie să înceun da igos, mi-e picropro ruset, sakartvelo, tu sarun da e calos, da, odoșem tu ași mati, tamok ide buleba, arcevne bisadmi, da im procese bisadmi romeli, arcevne staner twis, ik beura tu promet, ki tu snișan zbadeb, sui driak. Mat tu istorie, ce întuis, radhamon, ce nu, amitom ak ruset. Tiarari mtavari da saraftot naklebi mishnelovani. Blokireba iqeba qvelapris. Ekhla sheechtebian qvelanairat shezgudon isevi rogorc presa zgudaven da tavisufali sitqis gavtseleba zgudaven, isevi sheechtebian shezgudon qvelaperi simartle ratski sheileba, ramas sheileba tave moiqaros ai am absolutorot ukanono kmedebebis garshemo rats dges sakartveloshi xteba. Me vpikrop rom zalyan dzime shechtomebs ushvebs Saakashvili da qoveldgheurat ushvebs am shechtomebs. Ehla nu Mogeladzes dacesebuleba, me vpikrop rom es magaliti ikneba msoplioshi ukanonobis zaladobis da qachagobis pirdapiri qachagobis da is zalyan seriozuli ganxilvis sagani gaxteba. Sakme imashia rom me davitsqe amaze saubario, chven zalyan strafad da mqisierat velodebit kholme ragat shepasebebs, ragat pasukhebs, ragat ganxadebebs da ragat kmedebebs. Es ese ar ari, imito ro msoplio politikuri konjunktura ese strafad pasukhebs artsems, magram me darzonebuli var ro shemodgomistvis qela ეს დაგროვდება და იმდემად მძიმე იქნება, რომ რეალურად მე მაგალითად ვთვლი, რომ სააკაშვილი საერთოდ არჩევნებამდე ვერ მიაღწევს. ჩემი აზრით, თუ ესე გაგრძელდა, ის რაც ხდება, ეს ვაქხანალია, თუ გაგრძელდა, ის უბრალოდ ვერ მივა არჩევნებამდე, ნუ ნაციონალურ მოძრაობაზე ლაპარაკი ზედმეტია. Ძალიან დიდი მადლობა. Coca Handrava, am ce mi-a legat sarul, mă gândesc, cu ce mi-a legat, dar eu l-am spus, mă gândesc, nahot, dar tamci, progresiv. Ce ți le-ai dat, uite, mă gândesc, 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 mă